ქართული ოცნება და შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი ოპოზიცია კი დასკვნით შეხვედრას მართავს მხარეები 3 საათზე მეტია საარჩევნო რეფორმაზე მსჯელობენ. Დრო არ იცის, ცვლილებებმა ვენეციის კომისიის რევიზია უნდა გაიაროს. სადავო საკითხებს შორისაა ცესკოს დაკომპლექტების წესი და სამეთვალყურეო საბჭოს ფორმირება. როგორ მიმდინარეობს მსჯელობა, ქეთი ხიდიშელი გვერდება დეტალებით. მოლაპარაკებები რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, შეიძლება ითქვას, რომ ეს შეხვედრა დასრულდა კონკრეტული შედეგით. ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიციების შეჯერება მოახერხეს და მათ შორის არის სწორედ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილის საკითხი. მოადგილე იქნება ორი, ერთი ოპოზიციის კვოტით, მეორე კი პროფესიული ნიშნით შერჩეული. ასევე გაიწერა მოადგილის შერჩევის მექანიზმიც. კანდიდატურას წარადგენს ხუთი ოპოზიციური პარტია და თუ ოპოზიცია კონკრეტულ კანდიდატურასთან დაკავშირებით შეთანხმებას ვერ შეძლებს, გაიმართება წილის ყრის პროცედურა. თუმცა ჯერ ისევ რჩება მთელი რიგი საკითხები, რომელთა დაკავშირებითაც შეთანხმება ვერ შედგა. ოპოზიციას მიაჩნია, რომ უნდა მოხდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის სრული განახლება, ანუ უნდა მოხდეს ყველა წევრის გადარჩება. მართველი პარტიის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ამის შესახებ შარლ მიშელის დოკუმენტში არაფერი წერია. ეს საკითხები, რომელზეც ჩვენ ჯერჯერობით ვერ მივედით საბოლოო საერთო ხედვამდე, ზოგიერთი მათგანი ფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ შეთანხმდეს უკვე კანონპროექტის განხილვის პროცესში მეორე მოსვენისას. რაც შეეხება ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რაზეც ამ ეტაპზე მე შემიძლია გითხრათ, რომ გვაქვს განსხვავებული ხედვები, ეს არის მათ შორის ის საკითხი, თუ რას გულისხმობს შარლ მიშელის დოკუმენტი, როდესაც საუბარი არის სრულ განახლებაზე, შეიძლება ითქვას, საარჩევნო ადმინისტრაციის. დღეს ჩვენ ნახეთ, რომ ქართული ოცნება გამოდგა რიგი შემხვედრი ნაბიჯები იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ როგორც ოპოზიციური პარტიები ვაყენებდით. ეს პოზიტიური განვითარებაა. ეხლა ეს დოკუმენტი ფიქრობ, რომ არის უკვე მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ. ეს წარმომადგენლები აირჩევა ოპოზიციის ხუთი წევრის მიერ. თუ ხუთი წევრი ვერ შეთანხმდა ამ ოპოზიციის ამ მოადგილეზე, მაშინ აირჩევა წილისხმით, ანუ ლოტოტრონის მეშვეობით. ერთი ამაზე შეთანხმდით, მოადგილე შეიძლება იყოს ორი, ოღონდ მოვალეობის შემსრულებელი მოადგილე იქნება ოპოზიციის მოადგილე. ეს გადაწყდა უკეთ შეთანხმება ამაზე არსებობს. დადგა საკითხი, თითქოს უნდა რაღაც გადანიშნული ყოფილიყო ცალსახად. არ წერია ეს არც ერთ შეთანხმებაში, არ თქმულა არსად და საერთოდ ეს არ არის შეთანხმების ნაწილი, ამიტომ ნებისმიერ ინტერპრეტაცია თითქოს არსებული პროფესიულ წევრებთან ცესკოში უნდა მოხდეს რაიმე ან გადამტკიცება, ან მათი მოხსნა, ან ასე არ შეესაბამება არანაირად ხელშეკრულების შინაარსს და არის ტყუილი. მექნება ორი მოადგილე, პროფესიული და ოპოზიციური პარტიების მიერ დასახელებული. ცესკოს თავმჯდომარეს თუ კი ვერ ასრულებს უფლებამოსილებას, ამ შემთხვევაში იმ წევრებს, ოპოზიციურ წევრებს მიერ დასახელებულ კანდიდატს შეასრულებს. ხოლ სამუშაო ჯგუფის კიდევ ერთი შეხვედრა გამართება. ამჯერად ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები საკუთარ პოზიციას გააცნობენ უკვე საერთაშორისო ექსპერტებს. ამის შემდეგ იგეგმება უკვე შეჯერებული დოკუმენტის გაგზავნა ვენეციის კომისიაში. რაც შეეხება საკითხებს, რომელთა დაკავშირებითაც შეთანხმებას ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა ამ დრომდე ვერ მიაღწიეს, ოპოზიციას იმედი აქვს, რომ განსხვავებული პოზიციების დაახლოება საკომიტეტო მოსმენების დროს შეჯერდება.